გაჩემიქნა. პირველად მე საიესები ცოდნემ ჩაკოტილზე დაგვაბარა. საშნაო დავალებათ რომ აი სათაურებს გაძლევდა ხოლმე ძირთადა და ეს დიდი ინსპირაციის წყარო იყო ხოლმე. და აი როცა პირველი ლექსი გამომივიდა და გამიხარდა. მიხდი რომ ლექსი იყო. ძალიან მარტივი თქვენი იყო წყობილი, მაგრამ ანუ ნელ-ნელა უკვე დავიწყე ასე თქვა შედარებით რთული რიცხვის მოყვანა. სწავლით კაცო, სწავლით. რეალურად თურმე ეგეც ისწავლება, ხო? მარტო ეგ არ არის, რომ თავისით უნდა მოვიდეს ყველაფერი. ზოგჯერ ასე გონიათ, რომ ხატვა თავისით მოდის, წერა თავისით მოდის და მუსიკაც თავისით მოდის. რეალურად არაფერი არ მოვა, თუ რაღაც საფუძველი არ შეუქმენი, ხო? თუ ფუნჯი მაინც არ დაიჭირე და საღებავი არ აიღე, თავისთავად ხატვა თვითონ არ გაჩნდება და მერე ის ხოტრები ალბათ თავისთავზე საკუთარ თავზე მუშაობენ ხოლმე წერლებით და ასე შემდეგ და თუ ვინმე თუ გასწავლის და ხელ შეგიწყობს რა თქმა უნდა კიდე უფრო მარტივია მასში. და ნუ ხანდახა საჭიროა ისეთი ადამიანის ცხოვრებაში რომელიც დაგანახებს რომ თურმე აი ამ სფეროში შეიძლება რაღაცის მიღწევა და შეიძლება ფაქტები არ მოკიდო ამას და აი ეს და რა თქმა უნდა კონკურსებში იმარჯვებდა, ეხა ძალიან თამდაბლად ლაპარაკობს, ყველაფერს მემაბრალებს, მაგრამ რეალურად ისეთი გარაჩეულებრივი ლექსები დაწერა ჩანახატებით, მაგრამ ნუ ლექსი მაინც კიდე სხვა სირთულეა, რომ ესე კონკურსებში ძალიან შვენივრად მიდიოდა ხოლმე წინ და წინ და ეგეც გითხარი 1-2 სიტყვით, როგორი საინტერესო კონკურსები იყო. ერთი კონკურსი მახსოვს, განსაკუთრებით სენტენცია იყო, თუ არ ვთქვი. და ანუ მოცემული იყო ხოლმე სათაური და იმ სათაურის მიხედვით მე მე სახის ნაწერი შექმნა შეგეძლო და გადაგდა მაგ პირველ ტური, მეორე ტური უკვე ადგილზე წერა იყო და აი ყოველ წელს ვიღებდი ხოლმე მათ მონაწილეობას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კონკურსი იყო. დიპლომი მაქვს მაგისტრი აგებული მე სამი კურსი გადასვლის. და ეგ კონკურსი მიყოლა და ყოველდღე მეტყვი. და ლექსებით წერდა ხოლმე, ანუ ძირითადად იმ სათაურებს ლექსით პასუხობდა და დამერწმუნდეთ ხო მართლა რთულია, რომ სათაური გითხრა და მაინც და მაინც სათაურზე ლექსი დაწერო. როგორც დავალება. კი ბატონო.